COVID-19-ის წინააღმდეგ რამდენიმე ვაქცინა უკვე არსებობს. აცრის დროს გვერდითი მოვლენების განვითარების რისკის შესამცირებლად საინტერესოა, რა უნდა ვიცოდით, სანამ ვაქცინას გავიკეთებთ. პირველ რიგში აუცილებელია, რომ შევამოწმოთ ჯანმრთელობის ზოგადი მდგომარეობა. წინასწარ გამსაზღვროთ, რა სახის უკუჩვენებების შეიძლება გამოიწვიოს კონკრეტული სახეობის ვაქცინამ, რათა მარტივად ვმართოთ აცრის შედეგად გამოწვეული გავრცელებული მსუბუქი ან უფრო მძიმე სიმპტომები. მიუხედავად იმისა, რომ COVID-19-დან საბრძოლველად ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ვაქცინაციის პროცესია, მკაცრადაა განსაზღვრული, ვისთვის შეიძლება აცრა და ვისთვის არა. ვაქცინის გაკეთება დროებით აკრძალულია იმ შემთხვევაში, თუ ტემპერატურა 38 გრადუსზე მეტი გაქვთ, COVID-19 გადატანილი გაქვთ და დიაგნოზის დასმიდან 4 თვეზე ნაკლებია გასული. ასევე ვაქცინას ვერ გაიკეთებთ იმ შემთხვევაშიც, თუ გეგმიური ან სხვა ვირუსული ინფექციების აცრის გაკეთების შემდეგ 30 დღე არაა გასული. ვაქცინაცია მხოლოდ ექიმის რეკომენდაციის შემდეგ შეიძლება ორსულებისათვის ან მეძუძური დედებისათვის, პაციენტებისათვის, რომლებსაც სისხლის შედედების დარღვევა აქვთ, ასევე მათთვის, რომლებიც ანტიკოაგულაციურ მკურნალობას გადიან, ონკოპაციენტები, ასევე HIV ინფექციის ან სხვა ცნობილი იმუნოდეფიციტის მქონე ადამიანები. აცრას ექიმთან ვიზიტის გარეშე უნდა მოერიდონ ისინიც, ვისაც თრომბოციტების ნაკლებობა აქვთ. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის გაკეთება დაუშვებელია იმ შემთხვევაშიც, თუ მგრძნობელობა მომატებული გაქვთ ვაქცინაში შემავალ აქტიურ ნივთიერებაზე ან დანამატზე. ასევე, თუ პირველმა აცრამ ალერგიული რეაქცია გამოიწვია, მეორე დოზის გაკეთებისგან თავი უნდა შევიკავოთ.